Meyran Demet okuyor. Doğru. Meyran Demet. Meyran Demet okuyor. Kapsaydı ya. Kapsaydı ya. Oblakma imenat oynuyun da çağırıyoruz. İmenat oynuyun da çağırıyoruz.
გავგიზდი კუკურ თეთრი ხალათი აღარ შემიძლიათ. გავგიშთ. ნახავ, ნახავ. ეხა არ თქვა პირიქით გადაიწერა, პირჯვარიო კამერაში ეგრეთ. Саддами мтаура. Саддами мтаура. О, мачама.
Na, mere, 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 ეხა ამ გაგიჟდა ეს ალბათ, ძალიან გაგიჟდა. Кіде певне будуть. ჩემი დედაბატირი, ჩემი დედაბატირი, ეს რა ხდება? არა, არა, გარე, FIFA-მ გარე. FIFA-მ გარეკა.